თავისუფალმა უნივერსიტეტმა ოლიმპიადაში გამარჯვებულები დააჯილდოვა აბიტურიენტები, რომლებიც ფიზიკის, მათემატიკის, ლაკოდნური წერის, დამოუკიდებელი აზროვნების, სამართლის და საჯარო გამოსვლის ხელოვნების ოლიმპიადაში წარმატებით გამოვიდნენ, თავისუფალი უნივერსიტეტისგან სხვადასხვა ორდენებით, სასწავლო გრანტებით და ფეტობებით დააჯილდოვეს. გამარჯვებულთა შორის 199 სკოლის მოსწავლე გიორგი კობახიძე, რომელმაც ერთდროულად ორ ოლიმპიადაში დაიკავა პირველი ადგილი და ჯამში 4-წლიანი სასწავლო გრანტი მიიღო. დაჯილდოვას თავისუფალი უნივერსიტეტის დამფუძნებელი კახა ბენდუქიძე და განათლების სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ეს აბიტურიენტები, რომლებიც იმედია რომ ჩააბარებენ კარგად ეროვნულ გამოცდებს და შემდგომ იქნებიან ჩვენი სტუდენტები, მაგრამ მათგან რამდენიმე ოლიმპიადაში, სადაც 8 ოლიმპიადაში გამარჯვებულმა მიიღო სრული დაფინანსება 1-წლიანი და ჩემს აზრით თვითონ მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამას საშუალება მისცა ბევრ მათგანს გაეცნო უნივერსიტეტი უფრო კარგად და უფრო დაძმული ყოფილიყო თავის არჩევანში. მე გავიმარჯვე ფიზიკისა და მათემატიკის ოლიმპიადებში, მოვიპოვე თითქმის 4 წელი სასწავლო გრანტი, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადაუხარო თავისუფალ უნივერსიტეტს.